Gazeta televizijele și la ça quand on trouve ça, c'est pas c'est pour cette raison qu'on va commencer à dire quelques strophes de Rustavé Vikatov en géorgien. Ensuite, il y aura l'alternance des strophes de Chota Rustavéli. Mais comme vous le savez, il parle de l'amour, de la beauté, de la poésie, etc. Donc, les autres poètes qui vont intervenir avec lui vont parler de la même chose. Donc, et il y aura 3 devises à suivre. Chaïlova et le Bafel, Sylvessa et David. En premier lieu, la poésie, c'est la part de la sagesse. Ensuite, de la poésie avant toute chose. Et de la musique avant toute chose. Et les poètes qu'on va présenter sont très très connus du monde entier. Mais il y aura donc les poèmes géorgiens en géorgien et en français, et les poèmes français en français et en géorgien. Et il y aura aussi des choses qu'on va montrer sur l'écran. Donc vous allez faire attention à l'écran aussi. Et puis, comme une autre devise, c'est de la musique avant toute chose, dans la poésie bien évidemment, mais aussi de la vraie musique. La musique qui aussi parle comme la poésie, de la beauté, de l'amour, de la poésie, etc. Nous allons commencer donc par Chota Rustavéli et nous allons terminer par Ilia Chalchavadze et Victor Hugo, parce que cette année, c'est l'année de Ilia Chalchavadze. Il y a 2 anniversaires, l'anniversaire de sa naissance et l'anniversaire de sa mort. 180e anniversaire de sa naissance et 106e anniversaire de sa mort. Ceci pour vous préparer à une autre soirée de poésie qui va être consacrée justement à Ilia Chalchavadze, mais aussi à Victor Hugo, parce que les deux sont considérés comme les pères de la nation. Donc on va vous attendre peut-être en novembre pour une autre soirée de la poésie. Aujourd'hui, donc, je laisse la parole à nos étudiants. რომელმან შექმნა სამყარო ძალითამით ძლიერითა ზეგარდმოარსნის სულითა ყვნა ზეცით მონაბერითა ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერითა მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მითმიერითა ჰე ღმერთო ერთო შენ შექმენ სახე ყოვლისა ტანისა შენ დამიფარე ძლევამეთ დათრგუნვად მე სატანისა მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდიმდე გასატანისა ცოდოთა შესუბუქებამ თანაწა სატანისა ვის ჩვენის ლომსა ხმარება შუბის საფარში მშერისა მეფისა მზის თამარისა ღაწ ბალახშ თმაგიშერისა მას არა ვიცი შევკადრო შესხმა ხოტბისა შერისა მისთა მჭვეტელთა ყანდისა მირთმა ხამს მართ მიშერისა აწენამინდა გამოთქმად გული და ხელოვანება ძალი მომეცდა შეწევნა შენგნით მაქვს მივცე გონება მით შევეწიეთ ტარიელს ტურფათსა უნდა ხსენება მათ სამთა გმირთა მნათობდა სჭირთ ერთმანეთის მონება მოდავჯდეთ ტარიელისთვის სრემლი გვდის შეუშრობილი მისებრი მართ დაბადებით ვინცა ყოფილა შობილი დავჯერ უსთველმან გავლექსე მისთვის გულახვარსობილი აქავნის ამბან ნათქვამი აწ მარგალიტი წყობილი მე რუსთველი ხელობითა მიქ საქმესა ამად არი ვის მორჩილობს ჯარის პათა მისთვის ხელობ მისთვის მკვდარი დავუძლურდი მიჯნურთათის ყლა წამალი არსით არი ანუ მომცეს განკურნება ანუ მიწამე სამარი ესე ამბავის სპარსული ქართულად ნათარგმანები ვით მარგალიტი ობოლი ხელის ხელსაგო გმანები ვპოვე და ლექსად გარდავთქვი საქმე ვქენ საჭოჭმანები ჩემმა ხელქმელმან დამართოს ლაღმან და ლამაზმანები დაჯდა წერა და ანდერძისად საბრალოსა საუბრისად ჰემეფეო გავიპარვით ზევნად ჩემ და სამძებრისად ვერ დავდგები შეუდრეკლად ჩემ და ცეცხლთა მომდებრისად შემინდევდა წამატანე მოწყალება ღმრთაებრისად ვიცი ბოლო არ დამიგმო ბამა ჩემ და განზრახულსა კაცი ბრძენი არ გასწირავს მოყარესა მოყარულსა მე სიტყვასა ერთსა გკადრებ პლატონისგან სწავლა თქმულსა სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა მერმესულსა რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბადობისა მე რად გავწირო მოყარე ძმა უმტკიცესი ძმობისა არა ვიქცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა მით ვისწავებით მოგვეცეს ჩერთვა ზესტმწყობრთა წყობისა წაგიკითხავს სიყვარულსა მოციქულნი რაგვარ წერენ ვით იტყვიან მით აქებენ ცანცნობანი მიაფერენ სიყვარული აღგვამაღლებს ვით ეჟვანი ამაშღერენ შენ არ ჯერ ხარ უსწავლელნი კაცნი ვით მცა შევაჯერენ
არ დავიწყება მოყვრისა, აროსდეს გვიზა მსიანსა, ვგმობ კაცსა, აუგიანსა, სრუსა და ღალატიანსა. ვერ ვეცრუებ, ვერ ვუზა მას ხელმწიფესა მზიანსა, რა უარია მამაცსა, სულ დიდსა წასვლა გვიანსა. ვერ დაიჭირავს სიკვდილსა, გზა ვიწრო ერთსა კლდოვანი, მისგან ყოველნი გასწორდეს სუსტი და ძალგულოვანი. ბოლოდ შეყარნეს მიწამან, ერთგან მოყმე და მხცოვანი, სჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა, სიკვდილის სახელოვანი. შაირობა პირველად სიბრძნისაა ერთი დარგი. საღვთოდ გასაგონი მსმენელთათვის დიდი მარგი. კვლაქაცა ეამების ვინცა ისმენს კაცი ვარგი. გრძელი სიტყვა მოკლედ ითქმის, შაირია ამად კარგი. En premier lieu, la poésie est une part de la sagesse divine faite pour les dieux, pour qu'il écoute en bénéfice. Même ici-bas, pour qu'il entend son chant est un puissant délice. Un long discours, en peu de mots et le mérite du poème. Galaktian Tabidze, poezia უპირველეს ყოვლისა. სული კონდეს უსპეტაკეს თავლისა. მეგობრებო, სიკვდილამდის მექნება, მხოლოდ ერთი სიხარული შეგნება. პოეზია უპირველეს ყოვლისა. თავდადებულ ბრძოლებისთვის ნახევარ, გზად დაღლილი ავის არ მუნახივარ, მარად მანთებ შუქი სვეტის ცხოვლისა. პოეზია უპირველეს ყოვლისა. სიკვდილივით მარადია სურვილი, მთელი ქვეყნის სიმღერებით მოვლისა. ყველაფერში შუქი ჩემო ბურვილი. პოეზია უპირველეს ყოვლისა. თუ სამშობლო მაინც არ მომეფეროს, მე მოუკვდები როგორც პოეტ შეღფერის, სიმღერები ხალისის და ბრძოლისა. პოეზია უპირველეს ყოვლისა. Galaction Tabidze, de la poésie avant toute chose. Gardons la pureté enneigée de notre âme, ami. Je servirai jusqu'à mon dernier souffle la seule sensation d'une joie sans pareille. C'est que la poésie passe avant toute chose. Personne ne dira m'avoir vu fatigué au milieu du parcours d'une lutte acharnée. La clarté du pilier vivifiant m'éclaire. Je dis, la poésie passe avant toute chose. Il y a un désir aussi fort que la mort, c'est celui de courir aux quatre coins du monde. Mais il y a aussi, porté par la lumière, la poésie qui laisse en suspens toute chose. Si ma patrie ne veut caresser son enfant, j'accepterai la mort qui convient au poète. Il n'y a que le chant de cristal et de joie, et la poésie qui passe avant toute chose. Paul Verlaine, art poétique. De la musique avant toute chose. Et pour cela préfère l'impair, plus vague, plus soluble dans l'air, sans rien en lui qui pèse ou qui pose. Il faut aussi que tu n'ailles point choisir tes mots sans quelque méprise, rien de plus cher que la chanson grise, où l'un des si oppressés se joint. C'est tes beaux yeux derrière tes voiles, c'est le grand jour tremblant de midi, c'est par un ciel d'automnadier dit, le bleu fouillis des claires étoiles. Car nous voulons la nuance encore, pas la couleur, rien que la nuance. Oh, la nuance, seule fiance, le rêve au rêve et la flûte au corps. Fuis du plus loin la pointe assassine, l'esprit cruel et le rire impur, qui font pleurer les yeux de l'azur et tous ces tailles de basse cuisine. Prends l'éloquence d'Orlouis son cou. Tu feras bien en train d'énergie de rendre un peu la rime assagée. Si l'on y veille, elle ira jusqu'où? Oh, qui dira les torts de la rime? Quel enfant sourd ou quel nègre fou nous a forgé ce bijou d'un sou qui sonne creux et faux sous la lime? De la musique encore et toujours, que ton vers soit la chose envolée, qu'un scène qui fuit d'un homme en allée vers d'autres cieux à d'autres amours. Que ton vers soit la bonne aventure et par sauvant crispé du matin, qui va florant la main de l'automne et tout le reste est littérature. Joseph Noneshvili, la déesse d'amour. En déesse d'amour, si on n'a pas de ferme foi, à quoi bon sert la vie sur cette merveilleuse terre bénie? Comme la mer, mon cœur bouillonne et la prière pour toi, je fredonne. ღმერთი სიყვარულისა
სიყვარ იწამე მას სიცოცხლერისთვის მინდა ამ დალოცვილ მიწაზე აბა ის დღე რა დღე არის შენ თუ ვერ სადგიხილე აბა ის დღე რა დღე არის შენ თუ ვერ სადგიხილე დღელავს და შენზე ლოცვას ვიღინებ თითქოს ასევზე ამოდის როცა შენ გამიღიმე აბა ის დღე რა დღე არის შენ თუ ვერ სადაგიხილე მიჯნურობა არის ტურფა, სათოდნელად ძნელი. მიჯნურობა სხვა რამეა არ სიძვისა და სადარი. იგი სხვა, სიძვა სხვა, შუა უზის დიდი ზღვარი. ნუ ვინ გარევთ ერთმანერთსა, გესმის ჩემი ნაუბარი. L'art de l'amour est tendre chose, un art difficile à savoir. L'amour fou n'est pas le désir, l'un à l'autre ne se compare. Ils sont différents tous les deux, tout un espace le sépare. Il ne faut point les réunir. Écoutez ce que je déclare. წაგეკითხა სიყვარულსა მოციქულნი რაგვარ წერენ ვითი ტყვიან ვით აქებენ ცანცნობანი მიაფერენ სიყვარული აღგვამაღლებს ვით ეჟვანი ამაშხერენ შენ არ ჯერხარ უსწავლელი კაცნე ვითმცა შევაჯერე Tu connais les livres, comment les apôtres décrivent l'amour, comme ils l'expriment et le louent. Apprends, accorde ta raison. L'amour nous prend et nous élève. Il le chante à l'unisson. Mais si tu ne le crois toi-même, comment enseigner l'ignorant? ნიკოლოზ ბარათაშვილი არ უკიჟინო სატრფო შენ სამქოსანსა გულის თქმა მოკვდავსა ენას არ ძალუც უკვდავთა გრძნობად გამოთქმა მინდა მზე ვიყო რომ სხივნი ჩემ დღეთა გარსა მოვავლო საღამოს მისთვის თავიდე რომ დილა უფრო ვარცხლო მინდა რომ ვიყო ვარსკვლავი განთიადისა მორბედი რომ ჩემს აღმოსვლას ელოდენ დღეში ფრინველნი დავარდი მინდა შენ იყო სატრფო შვენიერისა ცის ცვარი რომ განაცოცხო შავარნო მდელო სიცხითა დამჭკნარი რომ მხოლოდ მზისაქცია იმას დილის ნამსა იშრობდეს და ერთად შესხივებულნი შვებას მოხმენდნენ სიცოცხლეს არის ავსებდნენ სიამით მცენარედ განმაცხოვებად იყვნენ მარადის უხსნელად სოფლისა განსათავებლად ნუ თუ ამ სურის წადილსაც რქვა სიყვარული სხვათა ებრ მაშინ მზეც უსხივ უცეცხლოდ შეიძლებს ნათვას ვარსკვლავებ მაშინ ვარდიცა განთიაც ვერღარა გარდაიშალოს და ცისაც ვარმან მდელოი არღარა გააბიბინოს მაშინ ჩვენ სხვათა მოკვდავთა ბანოვანთ მიემსგავსები მაშრად ერჩევი მათ შორის და ციურთ დაედარები მაგრამ ამ შვენიერება გაქვს ცისიერო უღრძნელი და ჩემთა გრძნობად შენ დამივერ დასტვან კაცთა სახელი À ton poète ne reproche pas bien-aimé son inspiration. Langue mortelle ne peut dire si mortel sentiment. Je voudrais être le soleil pour entourer mes jours de rayons. Ne m'effacer le soir que pour donner de l'éclat au matin. Je voudrais être l'étoile annonciatrice de l'aube, pour que les oiseaux des bois et la rose attendent mon apparition. Je voudrais bien aimer que tu sois la belle rose céleste, pour que tu ranimes, que tu rafraîchisses le préfané par la chaleur. Que les rayons du soleil sèchent la rosée matinale et qu'entremenés dans leur lumière, ils rendent la vie merveilleuse.
qu'ils ont plus de bien-être l'alentour pour raviver les plantes, qu'ils demeurent éternels, immuables jusqu'à la fin du monde. Ce désir de l'âme, se peut-il qu'ils avaient l'amour tout comme un autre? Alors le soleil, sans rayon, sans fait, pourrait briller comme une étoile. Alors la rose ne pourrait s'épanouir à l'aube et la rosée céleste faire verdir le pré. Alors toi aussi tu ressemblerais à d'autres femmes mortelles, mais parmi elles, tout est distinct et tu ressembles aux images célestes. Mais tu as la beauté infléchissable du ciel, et dans le langage des hommes mes sentiments pour toi n'ont pas de nom. წარვე წყალისპირს სევდიანი ფიქრთგან სართველად აქ ვეძიებდი ნაცნობ ადგილს განსასვენებლად აქ ლბილს მდელოზედ სანუგეშოდ ვინამე ცრემლი აქაც ყოველი არემარე იყო მოწყენით ნელად მოღელავს მოდუდუნებს მტკვარი ანკარა და მის ზვირთებში კრთის ლაჟვარდიცის კამარა იტაღუ დახვრდნობით ყურს ვუგდებ მე მის საჩხრიალსა და თვალნი რბიან შორად ცის და სავალს არ ვიცი ამ დროს ჩემს წინაშე ჩემი ცხოვრება რად იყო ფუჭი და მხოლოდ ამაოება ვინ არის ის ვისთვის გული ერთხელ აღევსოს და რაც მიეღოს ერთხელ ნატრით იგი ეკმაროს თავად მეფენიც რომელთ უმაღლეს ამავ ქვეყნად არღარის სხვა მდიდება შფოთვენ და დრტვინვენ და იტყვიან როდის იქნება ის სამეფოცა ჩვენი იყოს და აღიძვრიან იმავ მიწისთვის რომელ დღეს თუ ხვალ თვითვე არიან თვით კეთილმეფე როდის არის მოსვენებული მისი შრომა ზრუნვა და ცდა აქებული მისი ფიქრია თუ უკეთ მანუ პატრონოს თავის სამშობლოს თავის შვილთან შემდგომსა დროს არ მისის წევით თავის სახელის შთამომავლობას მაგრამ თუ ერთხელ სოფელს უნდა ბოლო მოეღოს მაშინ ვიღამ თქვას ჩვენი საქმე ვინ სადღა იყოს მაგრამ რადგანაც კაცნი გვქვია შვილნი სოფლისა უნდა კიდევაც მივსდიოთ მას გვესმას შობლისა არის კაცი ვარგა ცოცხალი მკვდარსა ემსგავსოს იყოს სოფელში და სოფლისა არა იზრუნოს სამი უწევს გულამოსკვნილი მტირალი მის მანვე ცრემლმან დაუსის ვისედებოდა ვისალი დაწერა წიგნი მსმენელთა გულისა გასაგმირალი ვარდი გააპრის გამოჩდის მურბროლი გამომჭვირვალი Elle écrit à son amant parmi les soupirs et les pleurs, avec ses larmes s'apaisant le feu qui consumait son cœur. Elle écrivit de tendres mots perçant de flèches qui l'écoutent. En son milieu se fend la rose en rang de perles se découvre. Hechemo eseustari ars chemgan monaqvatsebi. Tanik almad maქვს qalami nagvelsa amonatsebi. Me guli sheni kagaldad gulsave chemsavatsebi. Gulo, shav gulo dabmxar. Nu aixsnebi atsebi. Voici mon bien-aimé, la lettre écrite de ma propre main. La plume en est mon corps tremblant, que je tremble en les filles la mer. L'un sur l'autre, nos cœurs pressés forment un étendre parchemin. Cœur, ô cœur noir, tu es captive, ne te dégage de tes liens. ხედავ ჩემო ვით გაყვარნა სოფელმა და ჟამმან გულმან ვეღარ გნახე საყვარელი მხიარული მხიარულმან ნეტარ რაქნას უშენომან გულმან შენგან დალახრულმან გაგიცხად და დამალული გონებამან დაფარულმან Vois mon âme, comme le monde et le temps maudit nous séparent. Ô tendre amour, je n'ai pas eu l'heure de te voir, empli de joie.
Hélas, par tes coups transpercer mon cœur, que peux-tu loin de toi? La raison cachée se montre, et tout le destin se dévoile. ჯაჭვად გადაბმულთ ხარბეჭ მიყრდნობილთ ერთი სიზმარი ეზმანათ მთათა ერთი სიზმარი და ერთი ფიქრი ამ მოჩვენებამ აუძრა მათ de bal les cils dans le ciel s'adressant rassemblés tels les frères unis par un amour égal par un amour égal par un amour égal par un amour égal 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 par un amour égal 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 თავისუფლება სულს ისე მოსხურდა როგორც დაჭრილი რმების გუნდს წყარო ანკარა გათენდა შერთით გათენდა დროშები ჩქარა სიყვარულისთვის დედამიწაზე სიყვარულისთვის დედამიწაზე სიყვარულისთვის ლიბეხტელ ამ ასოფედაბელ კომანდხუბო de sel blessé la source claire on aura l'oxygène sur le monde un siège allumé pour un amour égal pour un amour égal pour un amour égal sur le monde égal égal sur le monde égal ჯაჭვად გადაბმულთ მოხარბეჭ მიყრდნობილთ ჩვენ ერთად დავხდებით დრის რისხვა მუქარას დიდება ხალხისთვის დაღუპულ რაიდებს ვინც თავი გაძირა ვინც სისხლით აღვარა სიყვარულისთვის სიყვარულისთვის დედამიწაზე სიყვარულისთვის par un amour égal sur le monde égal
რა მიწაზე სიყვარულისთვის Merci გალაქტიონ ტაბიძე წუხარება შენზე მეგარს მეხვევა მუდამ იგივე შენ მიერ ნაზად ნაკსოვი რიდე ხალხს მოვშორდები მაგრამ ღამეებს სად დავემალო სად წავუვიდე ვინით თასები ივსება ისევ მევსება დარდით თვალები შორით მომესმის ყრუტაში სცემა მაგრამ იქვინმეს შევებრალები მე ვიხდი ნიღაბს მომგვარეთ რაშჯი შენთან ნუგეშთანო ჩქარა მე მომდევს განთქმულ სახელის ტაში დიდება ცრემლი ღელვა მუქარა Le voile s'étendrait parfois, m'entoure toujours, identique à soi. J'évite les jeunes, mais l'envie venue, comment m'évader, où trouver appris. Devant se remplit à nouveau la coupe, mes yeux à nouveau sont pleins de chagrin. Quelque part au loin, je suis applaudi. Mais crois-tu qu'ici quelqu'un me plaindra? Je quitte mon masque, un cheval sien, vers toi mon espoir, le calot est l'âne. Mon nom applaudit, je suis dans ma course, l'arbre, ce grandeur, et moi, et menace. Charles Baudelaire. Que diras-tu ce soir, pauvre âme solitaire? Que diras-tu mon cœur, cœur autrefois flétri, à la très belle, à la très bonne, à la très chère, dont le regard divin t'a soudain refleuri? Nous mettrons notre orgueil à chanter ses louanges. Rien ne vaut la douceur de son autorité. Sa chair spirituelle a le parfum des anges, et son œil nous revêt d'un habit de clarté. Que ce soit dans la nuit et dans la solitude, que ce soit dans la rue et dans la multitude, son fantôme dans l'air danse comme un flambeau. Parfois il parle et dit, je suis belle, et j'ordonne que pour l'amour de moi, vous n'aimiez que le beau. Je suis l'ange gardien, la muse et la madone. სულაობოლო ამ საღამოს რა სიტყვი ნეტავ, რა სიტყვი გულო დამაშვალო დაგულო სევდით, მშვენიერებას, სილამაზეს დასათმოებას, რომ კლავი ხარო ღვთაებრივი ამ გამოხედვით, ლაღად ნათქვამის ქების სიტყვა ჰაერში აკრთობს, ძალაუფლება მუდამ ტკბილი ბანგივით გვათრობს, მისი სხეული სინატიფი ანგელოს დართობს, და ეს თვალები სხივფენილნი სინათლით გვათბობს. თუ გინდეს იყოს ბნეღამეში მარტოობაში, ორომ ტრიაში ხმაურში და ხალხთა გროვაში, შევექნე თუნდაც ამასობრივ ზედმეტი ბარგი. მისი ხატება, ცეცხლოვანი თვალწინა ტოკდა. თუ კი გიყვარვარ სილამაზეს უხადე ხარკი, მე ვარ მფარველი ანგელოსი, მუსა, მადონა. ნიკოლოზ ბარათაშვილი, სულიოპოლი. ნუ ვინი თხვის სოფლობის საბაებას, ნუ ვის ჩივის თავის უთვის ტომობას. საბრალოა მხოლოდ სულიოპოლი, ძნელღა ჰპოვოს, ნადაკარგოს მანტოლი. მეგობართა, ნათესავთ მომკლებული, ისევ ჩქარად პოვებს სანაცვლოს გული. მაგრამ ერთხელ დაობლებული სული, მარად ითმის უნუგეშობას გრული. არღარ აქვს მას ნდობა ამას სოფლის, ეშინიან, იკრძალვის. არღა იცის ვისა უწყოს დაფარული მან გრძნობა. ეფიქრება, ხელმეორედ მას ნდობა. ძნელი არის მარტოობა სულისა. მას ელტვიან სიამენი სოფლისა. მარად ახსოვს მას დაკარგვა სწორისა. ოხრა არის შვება უბედურისა. L'âme solitaire. Ne te plains pas d'être orphelin, ou même d'être sans patrie, et de plaindre l'âme orpheline qui ne retrouve plus sa sœur. Privé d'amis ou de parents, un cœur trouvé de l'eau change, mais l'âme, une fois orpheline, se désespère à tout jamais. Elle ne croit plus dans le monde, elle redoute, hésite, tremble à qui révéler sa passion,
à qui donner sa confiance. Ô solitude difficile, la douceur du monde où l'attire, mais sachant ce qu'elle perdit, elle se délivre en pleurant. Ne me quitte pas, il faut oublier, tout peut s'oublier, qui s'enfuit déjà, oublier le temps de malentendus et le temps perdu, à savoir comment oublier ces heures qui tuaient parfois à coups de pourquoi le cœur du bonheur. Ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. Moi je t'offrirai de perles de pluie venues de pays où il ne pleut pas. Je creuserai la terre jusqu'après ma mort pour couvrir ton corps d'or et lumière. Je ferai un domaine où l'amour sera roi, où tout sera reine. Ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. Nu mi matowe Jobstawi widzchot Rad sukweiro Rachorstaw tovet Gauge propat Sudaw guli Dada garguli Droit się propa Da istrebi Gusrobo gwiglauda Gitwebs gusomoda Ejo istrebi Nu mi matowe Kačukepcu imas, udabnos mosus, brolivit vtskinam, scive pat moskmus, kudaric kavarchev, mitis chleunam, zromzit kavalcho, shenis cheuli, avageboda sadat supali, knepat papa, shende dopali, nu mi madove. Nu mi m'adove, ne me quitte pas, ne me quitte pas. Ne me quitte pas, je ne vais plus pleurer, je ne vais plus parler, je me cacherai là, à te regarder danser, sourire et à t'écouter. Chanter, se rire, laisse-moi devenir l'ombre de ton ombre, l'ombre de ton main, l'ombre de ton chien. Ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. ზეუ შენოთ ვერ იქნების, რადგან შენ ხარ მისი წილი. განაღამცა მასი ახალ მისი ეტრი არ თუ წბილი. უნდა გნახო, მანდვე გსახო, განმინათლო გული ჭრდილი. თუ სიცოცხლე მწარა მქონდა, სიკვდილი მცა მქონდა ტკბილი. Puisque tu en es la parcelle, le soleil sans toi ne peut être. Tu accompagnes justement son char de gloire dans son or. Je viendrai te voir et ta voix viendra éclairer mon cœur sombre. La mort me sera bonne et douce, autant que ma vie fut amère. Nicolas Baratasvili. Satrpov maxsovs თვალნი შენი, მშვენიერნი ცრემლით კთოდენ, დაბაგენი მდუმარენი ხვაშიათ სამიმალვიდან, მაგრამ სულ ოიგი ცრემლი არ სწიროდა ამ სოფელსა, სახე შენი მოწყენილი არ აღგავდა სისიერსა, აწმივხვდი მე უბედური, თვალთა შენთა მეტყველებას.
თურმე ცრემლი უცნაური მოელოდა ჩემს ობლობას. ახლა ცოდეს ვნახავ სადმე, ცრემთა თვალთა მშვენიერთა. გულა მოსკნით ვიგონებ მე, დღეთა ჩემთა ბედნიერთა. Mon aimé, je me souviens de tes yeux remplis de larmes et de tes lèvres mais cachant un clair mystère. Mais ces larmes, mon aimé, ne déploraient pas le monde et ton visage attristé ne paraissait pas de chair. Hélas, aujourd'hui je sais le langage de tes yeux, tes larmes mystérieuses pleuraient sur ma solitude. Désormais, lorsque je vois des larmes dans de beaux yeux, des sanglots montent en moi, je pense à nos jours heureux. Charles Baudelaire, La beauté. Je suis belle, oh mortelle, comme un rêve de pierre. Et mon sein où chacun s'est meurtri tour à tour, est fait pour inspirer au poète un amour éternel et muet, ainsi que la matière. Je trône dans l'azur comme un sphinx incompris. J'unis un cœur de neige à la blancheur des signes. J'ai le mouvement qui déplace le lit. Et jamais je ne pleure, et jamais je ne ris. Les poètes devant mes grandes attitudes, qu'on dirait que j'emprunte au plus fier monument, consommeront leur jour en d'austères études. Car j'ai pour fasciner ce doux saman, des purs miroirs qui font les étoiles plus belles, mes yeux, mes larges yeux, aux clartés éternelles. Სილამაზე მე ლამაზი ვარ, ჰემოგდავლო ვითქვის ფერია და ჩემი მკერდი რომ წახდეს ვიცეთ მეც ბედავს. მოეც ასწავლის უყარული თუ როგორ ფეთქავს, მარადიული მუდამ უთხვივი და მატერია. საშიო ბრძანებლობ როგორც სფინქსი იდუმალ ბედის, თაურივით სიუბულს შევუჯერებს ითეთრეს გედის. მძულს მოძრაობა, თუ კი ხაზებს ცვლილება ერთვის, აროდეს ვტირი და სიცილი ცუცხვაა ჩემთვის. ოდეს ხედავენ პოეტები ჩემს დიდან აკუთებს, ალბათ იტყვიან და ვესესხე მედიდურ ძეგლებს. ჩემი შესწავლა ყოველდღიურ ექცევად საქმედ. მე გამაჩნია, რითაც ხვიბლავთ აყვანის მცემლებს, ის სარკეები, ვარსკვლავებს რომ ლამაზებს ხდიან, თვალნი, რომლებშიც ჩაუმქრანი ცეცხლებით რთიან. საყვარლის საფლავს ვეძებდი, ვერ ვნახე და კარგული ხო, გულა მოსკნილი ვდიროდი, სადახარ ჩემო სულიკო, გულა მოსკნილი ვდიროდი, სადახარ ჩემო სულიკო. J'ai cherché pendant bien des jours de ma bien-aimée les tombeaux, mais j'en suis encore à chercher mon amour. Où reposes-tu, Soulico? Mais j'en suis encore à chercher mon amour. Où reposes-tu, Soulico? ეკალში ვარადი შევნიშნე, ობლად რომ ამოსულიყო, მიუხმარ კბილეთში თუნას, შენ ხომ არა ხარ სულიკო. მიუხმარ კბილეთში თუნას, შენ ხომ არა ხარ სულიკო. შეიფრთხიალა მგოსანმა, ვალს ნისკარტი შეახო, ჩაიკმეს შაი ჭიკჭიკა, თითქოს გვადიახდიახო. ჩაიკმეს შაი ჭიკჭიკა, თითქოს გვადიახდიახო. Jacques Prévert, Déjeuner du matin.
Il a mis le café dans la tasse. Il a mis le lait dans la tasse à café. Il a mis le sucre dans le café au lait. Avec la petite cuillère, il a tourné. Il a pris le café, le lait, et il a reposé la tasse. Ça me parlait. Il a allumé une cigarette. Il a fait des ronds avec la fumée. Il met le cendre dans le cendrier. Ça me parlait, ça me regardait, il s'élevait. Il a mis son chapeau sur sa tête. Il a mis son manteau de pluie parce qu'il pleuvait. Et il est parti sous la pluie. Sans une parole, ça me regardait. Et moi, j'ai pris ma tête dans mes mains et j'ai pleuré. სიკვდილი აღარ მიიმძიმს, შემოგვედრებ რადგან სულსა. მარა შენი სიყვარული ჩავიტანე ჩამჩა გულსა. მომეგონოს მოშორება, მემატების წყლური წყულსა. ნუცა მტირდა, ნუცა მიკლოვ, ჩემო ჩემსა სიყვარულსა. Puisque je te fais de mon âme l'offrande, la mer m'est légère. Mais ton amour qui m'accompagne au fond de mon cœur se déploie. Lorsque j'évoque ton absence, ma blessure encore plus me blesse. Mon bien-aimé, ne pleure plus celle qui est perdue pour toi. Paul Verlaine. Le ciel est par-dessous les toits, si bleu, si calme. Un arbre par-dessous les toits perce sa palme. La cloche dans le ciel qu'on voit doucement tente. Un oiseau sur l'arbre qu'on voit chante sa plainte. Mon Dieu, la vie est là, c'est paisible. Cette paisible rumeur-là vient de la ville. Qu'as-tu fait, oh, toi que voilà, pleurant sans cesse? Dis, qu'as-tu fait, oh, toi que voilà, de ta jeunesse? Paul Verlaine, chanson d'automne. Les sanglots longs de violon de l'automne blessent mon cœur sur un cœur monotone. Tout suffocant et blême quand sonne l'heure. Je me souviens des jours anciens et je pleure. Et je m'en vais au vent mauvais qui m'emporte. De ça, de là, pareil à la feuille morte. Le vierge, le vivace et le bel aujourd'hui. Va-t-il nous déchirer avec un coup d'aile ivre? Ces lectures oubliées qui honte sous le givre, le transparent glacier des vols qui n'ont pas fui.
Ancien d'autrefois se souvient que c'est lui magnifique, mais qui sans espoir se délivre. Pour n'avoir pas chanté la région où vivre quand justice stérile l'hiver resplendit la nuit. Tout son corps s'écoura cette blanche agonie, par l'espace infligé à l'oiseau qui le nie, mais dans l'horreur du sol où le plumage prit. Fantôme Casselius, celui pour éclat signe, il s'immobilise au songe froid du mépris, que fait parmi l'exil inutile le signe. Gedi ისევ მედგარი, სხივოსანი ქალწული მარად. ნუ თუ ის დღესაც ვერ გაარღვევს ფრთის გაქანებით, ტბების სარკეებს, სადაც თოვლის მკაცრი ბრძანებით, ყველა გაფრენას შემოერტყა ყინვები ჯარად. ბროლის სამყაროს მოიგონებს გედი წვალებით, მე ფურდარდობას უდაბნოში და სპეტაკ ჰაერს, ამაოთელის სიმღერებში ქვეყნებს სხვანაირს. როცა ზამთარი დაბრუნდება თეთრ ბრწყინვალებით. სათუთი ყელით იზიგერებს სიკვდილს მშვენიერს, სანატრელ სივრცეს ვერ გადასჭრის ამაყი ფრთებით და ვერ ასცდება სინამდვილეს საშინელს, ძლიერს, თეთრ მოჩვენებათ ამ წყუდიათში გამოკვეთილი. ის განდევნილი იყინება ცივის სიზმრებით, მედიტურ სევდის მდუმარებით გამოკეტილი. Charles Baudelaire, Tristesse de la lune. Ce soir, la lune rêve avec plus de paresse, ainsi qu'une beauté sur de nombreux coussins qui d'une main distraite et légère caresse, avant de s'endormir le contour de ses seins. Sur le dos satiné de molles avalanches, mourantes, elle se livre aux longues pamoisons et promène ses yeux sur les visions blanches qui montent dans l'azur comme des floraisons. Quand parfois sur ce globe, en sa langueur oisive, elle laisse filer une larme furtive, un poète pieux, ennemi du sommeil. Dans le creux de son main, prend cette larme pâle, au reflet irisé comme un fragment d'opale, et la met dans son cœur, loin des yeux du soleil. Tvarisevda Santat მიეცა ამ საღამოს მთვარე ოცნებას, ვით ტურფა ქალი ბალიჩებზე გადაწოლილი. თლილი თითებით ვნებიანად მიეფერება მკერდის კონტურებს გადაწოლის სანამდე ძილი. ფაფუკი თოვლის სარეცელი დაეგო მთვარეს და ერეოდა, ვით მომაკვდავს ძილის წადილი. შორ, თეთრ ზმანებას აყოლებდა სევდიან თვალებს, სადაც ლაჟვარდი იშლებოდა, როგორც ყვავილი. სევდით შეყვებულ დედამიწას მთვარე დახურებს და გადაღლილი მას მალულად ცრემლებს აბგურებს, სათნო პოეტი ვისაც ძილი არ ეკარება, ხალს გაუწოდებს, ჩაიხუტებს წრომს მოკიაფეს და გამჭირვალეს ვით ლამაზი ოპალის ნატეხს, ვეშიიდებს, უარიდებს მზის მწოლმათებას. ჯერ არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქლარი ქროლით იწვევს, ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი კერცანი არ მახსოვს. მთვარე თითქოს ზამბახია შუქთან ქთალი მძივით და მის შუქში გახეული სუბუქსის ზმარივით მოსჭას თვარი და მეტეხი თეთრად მელარე, არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი მთვარე. აქ შემსახლო აკაკის ლანცს ზინავს მეფურძილით, აქ სევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით, ეპიდემიოლოგიების ხსომა მხარული ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული და
მეც მოვხდე სიმღერებში თმის სევდიან გედად on თართო გამევსულში როგორ ჩაიხედა თუ სიზმაროეთ შეისხარჩიდან სამდეფთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალკდები როგორ ზნով რომ სულისთვის ამ ზღავრო აღზარდა სიკლის გზა არ არის ვადის ფერგზის გარდა რომ გზაზე ზღაპარია მგოსან სიტამავე რომელიც როსტერ ყოფილაზე ნაზი ღამე რომ აჩდილო მეცეს ახლოს სიკვდილს ვეგები რომ მეტლარ და პოეტი და სიმღერის მუტები რომ დახრება საუკუნე სენთან ჩემიკნარი Caractère Davidze, la lune de Tazminda. Jamais ne naquit une lune aussi calme et sereine. La douce harpe du coucher entourée de silence appela et l'ombre bleue et la Marie à l'arbre. Dans un ciel aussi tendre et muet gênait la subvenance. La lune simple est un iris au collier de lumière. Et comme un rêve enveloppé de ses légers rayons, louis la blancheur de métairie et du cours d'une toirie. Oh, l'une ne naquit jamais d'une telle douceur. Près de moi, l'ombre du vieillard dort d'un sommeil royal. De leurs joyeux sentiments, les étoiles répandent sur le cimetière attristés roses et camomilles. C'est ici qu'un jeune damné venait se promener. Que j'expire dans mes chansons tristes, signe du lac, que je dise comment la nuit s'émire, mon âme. Comment monter jusqu'aux cieux les ailes de mon rêve, comment s'appeler les voix bleues de souhaits et de vœux, comment l'approche de la mort transforme pour les signes, les roses et la chute d'eau qu'évoquent ces chansons. Comment je sens que pure une âme élevée par la mer, les chemins menant à la mort n'est rien qu'un chemin rose. Que les poètes sont hardis, qui nous content leurs fables, que jamais ne fut une nuit d'un calme aussi complet. Qu'en votre compagnie j'accueille ombre mon dernier jour, que les rois et poètes, je meurs en chantant mes chansons, qu'avec mon siècle ira vers vous ma lyre dans le temps. Jamais ne naquit une lune aussi calme et sereine. ახლა როცა ამ სტრიქონს ვზერ შუა ღამე იწვის დნება სიო სარკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება თვალით ნაფენს არემარე ვერ იცილებს ვერცხლის საბანს სიო არხევს და ატოკებს ჩემს სარკმლის წინ იასამანს ცა ტრედისფერლურთ სვეტებით ისე არის დასერილი ისე სავსე უღგრძნობებით ვით რითმებით ეს წერილი საიდუმლო შუქით არ ისე არის შესუდრული ისე სავსე უღგრძნობებით ვით ამ ღამეს ჩემი გული დიდი ხნიდან საიდუმლოს მეც ღრმად გულით დავატარებ არ ვუმჟღავნებ ქვეყნა და არ ვის ნიავსაც კი არ ვაგარებ არიციან მეგობრებმა თუ რა სათქმელს იდევს გული ან რა არის მის სიღრმეში საუკუნოდ დამარხული ვერ მომპარავს მნელ გულის ფიქრს წუთი წუთზე დუამესი ვერ წამართნევს საიდუმლოს ქალის ხვევნა და ალერსი ვერც ძილის დროს ნელიში მოთვა და ვერც თასიღვინით სავსე ვერ წამართნევს მას რაც გულის მნელ სიღრმეში მოვათავსე холод ღამე უძილობის დროს სარკმელში მოკაშკაშებ იცის ჩემი საიდუმლო ყველა იცის თეთრ მაღლამე იცის როგორ დავრჩი ობლად როგორ ვევნე და ვეწამე ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე მე და ღამე ბარათაშვილი ჩემს ვარსკვლავს რადგმის ხანებს ჩემის ბედის ვარსკვლავო მაინც გეტრფი თუმცა ხშირად ამკლავო შეეთვისა სული შენ სამოღრუბლას შეეჩვია გულის სევდით აკრთოლავს ნუ გგონია ბედსა მით დამიმწარებ რომ უეცრად ბუქით ნისლს მოიფარებ შენ არიცი რა სიამეს მომაგებ როს მიბჟუდით ნისლით გამომინათებ რასახითაც გინდა შენ მე მეჩვენო მაინც გიცნობ შვენიერის ცის მთენო
ნათელი ხარ შენ ნათელის სულისა დაბინდულის მალხინებლის გულისა მოციმციმდი მოდი გამომინათე შენგან ბნელი გული გამომიდარე კვლავ ციური ცეცხლი გარმოისარე ნაბერძკალნი ეშხისა მომაყარე Pourquoi ce courroux, étoile de ma destinée, quand même tu me meurtrisses, je te chéris pourtant. À tes nuages, se fait mon âme, au sursaut de tristesse, se fait mon cœur. Ne crois pas me rendre amer la destin, en t'enveloppant d'une tempête de neige. Sauras-tu jamais le plaisir que tu m'accordes quand ta faible lueur m'atteint à travers la brume? Tu peux m'apparaître dans les plus divers visages, je te reconnaîtrai toujours. Toi qui éclaires les ciels, tu éclaires car ton âme éclaire. Tu réjouis un cœur couvert de ténèbres. Viens, approche, ô sentiente, crée les beaux temps, aiguë ce cœur obscurci par toi. Redonne des flammes au feu céleste et m'octroie des braises de volupté. Galactian Tapice, soleil de prairial. Soleil de prairial, soleil de prairial. J'ai supplié à genoux et j'ai pris le Graal. Je l'ai pris de venir à mon aimée et de la protéger sous son aile puissante. Ne la perds pas tes yeux dans l'épreuve terrestre, mais son âme en accord avec ta plénitude. Envoie-lui au matin de la rosée céleste et octroie-lui une âme innocente et parfaite. Elle a eu affaire à des contretemps. Elle a dû trouver du sang des cadavres. Évite-lui donc encore des tempêtes. Soleil des prairiales, telle est ma prière. Seoti batwisa, Seoti batwisa. Lotsvat mukhmoghrili Kral shevdrepi Igi vins mighvarada Didi sighvarulit Lotsvit daipare Amas kvedrepi ვინ არ ყოფილა მიჯნური, ვის არ სახმილის დებიან, ვის არ უნახავს პატიჟნი, ვისთვის ვინ არა ბნედიან, მითხარ, უსახო რა თქმილა, სულნი რა დამოგხდენიან, არიცი, ვარდი უეკლოდ არავის მოუკრეფიან. Qui donc n'a pas été d'amour épris, supportant des souffrances, et qui n'a pas connu la peine, et qui n'a pas perdu l'essence, dis-moi, que t'est-il arrivé d'étrange, et pourquoi tu expires? Ignores-tu que nul n'a pu cueillir de roses sans épines? Վարսախ կիթխես էգզում տուրպարաման շեքնատ անատ պիրատ, միկվիս ռատ խարեկլիանի պովնա շենի ռադարս ճիրատ, մանդկվատ կվլսամ ծարև պովևս ջովսի քնոբիս ռացած վիրատ, օդես տուրպակայի ավտես, արգարաղիրս արցած չիրատ. On a dit à la rose, qui t'a fait si belle de traits? Pourquoi portes-tu des épines et fut-il souffrir pour t'atteindre? La mer précipite le doux, dit-elle, et grandit son attrait. Quand la beauté est à vil prix, tous les fruits, elle est les moindres.
გამოწვადა და Charles Baudelaire, hymne à la beauté. Viens-tu du ciel profond, au sors-tu de l'abîme, ô beauté? Ton regard infernal et divin verse confusément les bienfaits et les crimes, et on peut pour cela te comparer au vin. Tu contiens dans ton œil les couchants et l'aurore. Tu répands tes parfums comme un soir orageux. Tes baisers sont un filtre et ta bouche un amphore qui font les héros lâches et l'enfant courageux. Sortes du gouffre noir ou descends sous désastre. Le destin charmeux suit des jupons comme un chien. Tu sèmes au hasard la joie et le désastre. Et tu gouvernes tout et ne répondais rien. Tu marches sur des morts, beauté, dont tu te moques. De tes bijoux, l'horreur n'est pas le moins charmant. Et le meurtre parmi tes plus chers brelans, sur ton ventre orgueilleux, danse amoureusement. L'éphémère pluie vole vers toi chandelle, crépite, flamme pétille, bénissant ce flambeau. L'amour répandelant, incliné sur sa pelle, alerte à moribond, caressant son tombeau. Que tu viennes du ciel ou de l'enfer, qu'importe, ô beauté, monstre énorme, effrayant, ingénu. Si ton œil, ton sourire, ton pied m'ouvre la porte, d'un infini j'aime et n'est jamais connu. De Satan ou de Dieu, qu'importe, ange ou sirène, qu'importe, si tu rends fait aux yeux de velours, rythme, parfum, lueur. Oh mon unique reine, l'univers moideau et les instants moi lourds. Ilya Ჭავჭავაძე, ქართლის დედას. ქართლის დედაო, ძუძუ ქართლისა უწინ მამულსა უზრდი და შვილსა, დედის ნანასთან ქვითინი მთისა, მას უმზადებდა მომავალ გმირსა. გაჰქრა ის დროცა დიდმა ნაღველმა, კირთების ქვეშა დაჩაგრულ ბედმა, სრულად მოგიკლა სიცოცხლის ძალა, თვით შენი შვილიც ჩრდილად შესცვალა. მითხარ სათხაა მამა პაპური, ხნეობა ხმალი მკლავი ქველური, სახელისათვის ამაყით რთოლა, მამულის მტერთან მედგარი ბრძოლა. მას ნუღარს ტირით რაც დამარხულა, რაც უწყალოს დროს ხელით დაანთქმულა, მოვიკლათ წარსულ დროებზე დარდი, ჩვენ უნდა ვსდიოთ ეხლა სხვა ვარსკვლავს, ჩვენ უნდა ჩვენი ვშვათ მყოობადი, ჩვენ უნდა მივსცეთ მომავალი ხალხს. აქ არის დედავ შენი მაღალი დანიშნულება და სამფრთოვალი. აღზარდე შვილი მიეც ძალას ორ საზრდოდ ხმარობდი ქრისტეს ამცნებას. შთააგონებდე კაც და სიყვარულს, ძმობას, ერთობას, თავისუფლებას. რომ სიკეთისთვის გული უთრდოდეს და მომავლისთვის ბედთან აბრძოდეს, მენდე მიიღებს ნერგს შენგან დარგულს და მოგცემს ნაყოფს, ვით კაცი კაცურს. დედავ, ისმინე ქართლის ვედრება, ისე აღზარდე შენ შვილის სული, რომ წინ გაუძღვეს ჭეშმარიტება, უკან რჩეს კვალი განათებული. Victor Hugo, ceux qui vivent, ce sont ceux qui luttent. Ceux qui vivent, ce sont ceux qui luttent. Ce sont ceux dont un dessein ferme emplit l'âme et le front. Ceux qui dans un destin gravissent l'âpre cime. Ceux qui marchent pensifs et pris d'un but sublime. Ayant devant les yeux sans cesse nuit et jour, ou quelque salabard, ou quelque grand amour. C'est le professant prosterné devant l'arche, c'est le travailleur, pâtre, ouvrier, patriarche. C'est dont le cœur est bon, ceux dont les jours sont pleins. C'est la vive, Seigneur, les autres je les plains. Car de son vague nuit, le néant les enivre, car les bleus leur fardeau, c'est d'exister sans vivre. Zghapars ki ambos jadari Detna alersit agavsu Ejoebit navadari
არ გაშლილები თაში დღე ნაბინდები დღეში ქორბუ და ირმები საქართველო ლამაზო სხვა საქართველო სად არის საქართველო საქართველო des souvenirs familiers. Je revois ma blouse noire lorsque j'étais au collège. Sur le chemin à l'école, je chantais à plein de moi. De romances sans paroles, vieilles chansons d'autrefois. Douce français, cher pays de mon enfance, berce de tendre insouciance, je t'ai gardé dans mon cœur. Mon village, au clocher, aux maisons sages, où les enfants de mon âge ont partagé mon bonheur. Oui, je t'aimais et je t'ai dansé pour aimer. Je t'aimais dans la joie ou la douleur. Douce français, cher pays de mon enfance, berceau de tendre insouciance, je t'ai gardé dans mon cœur. Insouciance, je t'ai gardé